მოქალაქეებმა წარმოადგინეს და ნებაყოფლობით ჩააბარეს. ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღისთვის განკუთვნილი სხვადასხვა კალიბრის 5652 საბრძოლო ვაზნა, 10 მჭიდი, 12 გადაჭრილი თოფი, კუსტარულად დამზადებული ორი ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი, სხვადასხვა ტიპის 100 ხელყუმბარა, 19 ტანკსაწინააღმდეგო ნაღმი, სხვადასხვა სახის საბრძოლო მასალა და ასაფეთქებელი ნივთიერება. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართსაწინააღმდეგო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს.